მოგესალმებით, ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ბრუნდებით საინტერესო თემით, სანამ გადაცემის მთავარ თემაზე გადავალთ, მანამდე კიდევ ერთხელ გაგაცნობთ თბილისის ენერგი გაფრთხილებას, ბინაშიან კომერციულ პარკში გაზის დანადგარებისა და შიდა ქსელის უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი ბინის მეპატრონეა. ნუ გააქირავე, ვიდრე არ დარწმუნდები, რომ სახლი უსაფრთხოა და ვიდრე იქირავე ბინას ან კომერციულ პარკს, მოსთხოვე ბინის მეპატრონეს თბილისის ენერგიის უსაფრთხოების შემოწმების აქტი, არ იქირავე, ვიდრე არ დარწმუნდები, რომ სახლი უსაფრთხოა და დამერწმუნებით და დამეთანხმებით, რომ წელიწადის ამ დროს ეს გაფრთხილება განსაკუთრებით აქტუალურია. მოდით დაუბრუნდეთ ჩვენი გადაცემის მთავარ თემას. სულ ცოტა ხნის წინ თბილისის საკრებულოში გამართა ძალიან საინტერესო გამოცემის პრეზენტაცია. ეს არის ნუშა და ანიშა, აფხაზური საბავშვო ლიტერატურის ანთოლოგია, და ჩვენი სტუმრები არიან დღეს პროექტის ავტორი და რედაქტორი ნანა ჭანტურია, მხატვრული რედაქტორი ნუნუ, მხატვარი დალი მუხაძე, რომელიც ასევე არის პოეტი და 4 პოეტური კრებულის ავტორი. დიდი მადლობა, რომ დღეს ხართ ჩვენთან ერთად. და ქალბატონ ნანა, როგორც პროექტის ავტორთან მინდა გადმოვიდე პირველი კითხვით, საიდან გაჩნდა იდეა, რომ აი ასეთი კრებული გამოცემულიყო? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიახ, როგორც თქვენ ბრძანეთ, ამ დღეებში გამართა საკრებულოში ჩვენი მორიგი პროექტის და მე სხვა პროექტებზეც ვილაპარაკებ და შევეხები სხვა პროექტებსაც. ეს არის იალქნის მორიგი მერვე პროექტი, ბოლო პროექტი, და ის გამართა საკრებულოში ამის პრეზენტაცია. მაგრამ ვიდრე ამ პროექტზე უშუალოდ და მის შექმნაზე გადავიდოდეთ, აუცილებლად უნდა შევეხოთ ნიშა იმას ჟურნალი ალკანს, იმიტომ რომ ეს არის პროექტი, საიდანაც იწყება ყველა ჩვენი ჩანაფიქრი, იწყება ზუსტად ბოლო პროექტი ნუშა და ანიშა სახელწოდებით. მოდით, აი შეგვიძლია, ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს იმისი, რომ ვაჩვენოთ, ვინც ეს არის ჟურნალი ალკანი. ეს ერთ-ერთი ბოლო ალკანი და თქვენ ხედავ და შეამჩნევთ, რომ ეს არის ორი, ხო? ორი აქიოზეც მე მოგახსენეთ, ეს არის ყვითელ ლურჯ ფერებში გადაწყვეტილი, ეს მაშინ გამოვიცით, როცა დაიწყო უკრაინის ომი და აი ამ ხატრობითაც და თემებითაც, რაც შეგვიძლია სამჩე. რავალფეროვანი თემებით არის. ხმიანეთ უკრაინის ტრაგედიას. და საინტერესო მასალები არის, აქ გადავშალე და ეგრევე შევხვდა ასტრიდ ლინდგრენის საბავშვო ლიტერატურის დედა, ასევე პირველი ვებგვერდზე თუ არ ვწდები, გალაქტიონი გზასოხუმამდე, ხო, აი ესეთი სტატია არის მოცემული და საკმაოდ ისეთი. ეს ხოთაშურის მას ახახლავს საოცრად კარგი ჩანართი, ჩვენ ჩანართითაც გამოვდიოდით, ნუ გამოვდივართ, შეიძლება ითქვას, ყველა ნომერს ახლავს თავის ჩანართი და მოვიპოვოთ ეს ლიტერატურის ინსტიტუტი თუ მომგვაწოდა უნიკალური აფიშა 1920-იანი წლების აფიშა, როდესაც სოხუმში გალაქტიონ ტაბიძემ გამართა თავისი საღამო და იქ სხვადასხვაზე ამოიკითხავთ ისეთ გვარებს, რომელიც ალბათ ძველ სოხუმელებს ალბათ ახსოვთ, მაგრამ ძალიან საინტერესოა თავისი მნიშვნელობით და თავისი ძველითაც. თუმცა მოდით, ჩვენი დროიდან გამომდინარე, ჟურნალ იალქანზე ჩვენ აუცილებლად მოგიწევთ პირდაპირ ეთერში და გვექნება შესაძლებლობა, რომ ვისაუბროთ. მოდით ვისაუბროთ უშუალოდ ამ გამოცემის შესახებ, იმიტომ რომ ესეთია საკმაოდ საინტერესო გამოცემა არის, როგორც ვიზუალურად და ესეთი არის საინტერესო ლამაზი, და გარდა ამისა შინაარსობრივათაც როგორ არის აწყობილი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ როგორც კლასიკოსი ავტორების, პოეტების და მწერლების, ასევე თანამედროვეების, აი საიდან რამდენ მნიშვნელოვანია, აი პრინციპში იდეის გაჩენაზეც, რომ გავაგრძელოთ, დავასრულოთ და აი როგორ შეიკრიბა აი ეს ლექსები, მოთხრობები, როგორ შევიდა ამ ფორმატი? ნამდვილად ალბათ მცირეა, მაგრამ მაინც არაფერ შეიძლება იალქანი არ ვახსენოთ. აუცილებლად ვახსენოთ, მაგრამ დიახ, ამ ეს ჟურნალი შეიქმნა სოხუმის დაცემიდან 3 წლის შემდეგ, შეიქმნა აქ თბილისში და მისი დამფუძნებელი და პირველი რედაქტორი გახლავთ სალმე კაპანაძე, დღეს წარმატებული მეცნიერი და ლიტერატურის კრიტიკოსი. და სხვათაშორის, როცა ომი იწყება, პირველ რეაბილიტაციას ითხოვენ ბავშვები და ეს ყველაზე მეტად ბავშვის ფსიქიკას ამახინჯებს და სწორედ ამ აუცილებლობის წინაშე დადგა მთელი საქართველო და მათ შორის სალმე კაპანაძე, და მას აქვს ერთი ძალიან ფაქიზი ჩანაწერი გაკეთებული, რომ ერთხელ ჩემმა შვილმა 8 წლის ირაკლიმ კითხა, მე ახლა თბილისელი ვარ თუ სოხუმელიო?
სალომე მერე წელს რომ კითხვა მეჩვენა საგან გაშოთ, იმიტომ რომ ვიგრძენი რომ პატარა ჩემი პატარა ვაჟი თავისი ბავშვობიდან კარგავდა ულამაზი სივრცეს და იმაზე ფიქრობა თუ როგორ დამებრუნებინა ერაყისთვის აფხაზეთი, მიმიყვანა ამ გადაწყვეტილებამდე რომ შემეკნა ჟურნალი რომელიც პასუხს გასცემდა ირაკლის თაობას, ისოხმელი იყო თუ აფხაზეთი და ის თბილისელი და მას დაეკისრა განსაკუთრებული მისია, რომ სოხუმში დაბადებულ მოზარდებს არ დავიწყებოდათ იმ კუთხის ისტორია და წარსული და ყველაზე მთავარი რაც იყო იალქნის დანიშნულება და მერე უკვე შემდგომ ჩვენ რამოდენიმე პროექტი გავაკეთეთ ერთ-ერთი ანუშა და ანიშა, რომ ჩვენი მცირეოდენი წვლილი შეგვიტანა ქართულ აფხაზურ ურთიერთობების დარეგულირების გზაზე. და ლიტერატურა ეს არის ის გზა, რომელიც ყოველთვის ამართლებს და ყოველთვის გამარჯვებული არის და რატომ ნუშა და ანიშა წერია, რომ სულხა საბარგა მარტავს ხო, როგორც მცირე. ახლა როგორ დაიბადა, როდესაც ეს იდეა გაჩნდა რომ შექმნილიყო ეს სიგნალი, სხვადასხვაში ცოტა სკეპტიკურადაც განვეცხოთ, თუმცა სურვილი დიდი იყო რომ შეგვექმნა რაღაც ქართული აფხაზური ერთობლივი პროექტი. სადაც ნაჩვენები იქნებოდა უწყვეტობა ქართველებსა და აფხაზებს შორის და მე ვიტყოდი ეს არის ჩვენი ვირტუალური შეხვედრა საერთო სანაპიროსთან ეს ციგნი. მაინტერესებს თქვენთან მინდა გადმოვიდე რომ ყველას მოგვეცა შესაძლებლობა რომ ვისაუბროთ თუ ის სიმცირიდან გამომდინარე, გარდა ამისა რომ შინაარსი არის უმნიშვნელოვანესი და აი ნუშა და ანიშა ვისაუბრეთ ხო, რომ სულხან საბა განმარტავს როგორც უმცირეს ნავს, ანიშაც აფხაზურად ნავია და აი ამ ანთოლოგიის ინსპირაცია რომ პატარების აუდიტორია გახდა ხო, აი ეს წიგნი არის პატარებისათვის განკუთვნილი და განსაკუთრებით საინტერესოა ხოლმე ციგნის გამოცემის წარმატებისთვის, მithumetes ის როდესაც აი ესეთ აუდიტორიას ეხება დიზაინი, მხატვრო როგორ არის შესრულებული ილუსტრაციები და აი როგორ იყო ორივე მხატვრული მხატვრო. ჩვენ გადავწყვიტეთ ამის გამოცემა, იმიტომ რომ მართლა ეს ხიდი გადებულიყო, ისიც გავიგეთ რომ აფხაზური საბავშვო ლიტერატურა ერთად ასე თავმოყრილი არ არის გამოცემული და მე გადავწყვიტეთ თარგმნაც და მე ილუსტრაციები გავაკეთე როგორც ყველა და თარგმნე და თარგმნეც კიდევაც და აი როგორ რაღაცნაირად ძალიან მრავალფეროვანი არის ხო, იმ ყველაფერს აქვს თავისი მნიშვნელობა ბავშვებისთვის აუცილებელი. სხვათაშორის სათაურიდანაც გვინდოდა დაგვეწყვიტო რომ ფიქრობთ როცა როცა ჩავიფიქრეთ სათაურზე, იმიტომ რომ წიგნი იწყება სათაურიდან, ზოგჯერ სათაურმა შეიძლება არაფერი არ გითხრას, მაგრამ რაღაცა საკვანტო იმ სიუჟეტურმა კარგამ იყვანოს სათაურამდე, მაგრამ ეს სათაური იმდენად სპონტანურად დაიბადა რომ რაღაცას ვკითხულობდი და შემხვდა სიტყვა ნუშა და რა თქმა უნდა ლექსიკონში მოვიციე რომ აღმოჩნდა და ბოლოს რა თქმა უნდა სულხან საბას მივანდექი და აღმოჩნდა რომ ეს ნავთ უმცირესი ასე განმარტავს სულხან საბა და მე რაღაცა ქვეცნობიერად იმანაც დამაინტერესა რომ აი ნეტა როგორ არის აფხაზურად ნავი და აღმოჩნდა რომ ანიშა ყოფილა აფხაზურადაც ნავი და ასე დაიბადა საცალო და მე უკვე ეს ანთოლოგიის სახე მე უკვე თანდათან იმდენი მასალა შეგროვდა, იმდენი მასალა მოიყარა ჩვენთან თავი, რომ უკვე ეს გახდა უკვე მართლა ღირებული ლიტერატურის ინსპირაცია გახდა, ამიტომ გავთამამდით და დავარქვით ანთოლოგია, იმიტომ რომ აქ არის ლექსი, მოთხრობა, ზღაპარი, მითი, თქმულება, აი საოცრად ანდაზები ლექსუკებად მოაგვირისტა და დადო ქალბატონმა ნუნუ ჯანელიძემ და ეს ლექსები საოცარი თარგმნილი ლექსებია, იმიტომ რომ სხვათაშორის როდესაც გამართა ამ დღეებში საკრებულოში პრეზენტაცია, იქ გამოვიდა მომხსენებლად იოსებ ჭუმბურიძე, ეს არის პუბლიცისტი და იმან თქვა რომ თარგმნელს და ავტორს ანა კალანდაზეს აქვს ასეთი ჩანაწერიო, ერთნაირი სისხლი უნდა კონდეთო
და მართლაც აი ეს სიგნი არის იმის ნიმუში, რომ ავტორს და თარგმნას აღმოაჩნდათ თანაბარი სისხლი. ეს არის ერთი დიდი კეთილი ამბავი კეთილ პერსონაჟებზე და აი რომ მოგვიყვეთ თავადაემკლებულზე მუშაობის პროცესი, პრინციპში აი ქალბატონმა ნანამ რაღაცა ნაწილობრივ ისაუბრა, მაგრამ რამდენად საინტერესო იყო და აი რა იყო თქვენთვის ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი აღმოჩენა აი ამ პროექტზე მუშაობისას? ზოგადად ეს მთელი ეს პერიოდი, როცა მუშაობდით, ეს იყო საოცრად აი რაღაცა ლამაზი პერიოდი ჩვენს ცხოვრებაში, იმიტომ რომ აი დღედაღამე, რასაც ქვია, ვფიქრობდით ყოველ კარზე, ყოველ სიტყვაზე, როგორ ჯობდა, აი მთელი არსებით ვიყავით გადაცებული ამ პროექტით. განსაკუთრებით ახალ მემევალებოდა დალისთან ერთად ლექსების თარგმნა და ეს ლექსი ისეთი რამე, აი ის ბურღავს არ მოგასვენებს, ხანდახან ღამე კიდე მესიზმრებოდა და აი მთელი ეს პერიოდი ერთმანეთთან გადაძახილ გადმოძახილში ვიყავით, რომელი სიტყვა ჯობდა, რომელი რა ნიუანსი და აი ათასჯერ უბრუნდებოდით, სანამ არ მივეცით ბოლოს და ბოლოს ასეთი სახე. ამიტომაც რომ წამოვიდოდით ეს ბრაზა სწორად ხელს. აი თარგმანის ხო, თარგმანი ახსენეთ თქვენ და აი თქვენ რამდენად გამნიშნულოვანი არის ხო ეს პროცესი, მაგრამ მითუმეტ ეს მნიშვნელოვანია და განსაკუთრებული პასუხისგებლობა, როცა საქმე ეხება საბავშვო ლიტერატურას, იმიტომ რომ საბავშვო ლიტერატურაც განსხვავებულია და სხვა ენა სჭირდება, ხო? აი სხვა რაღაცა ხვარამდენადაც ჩვენ თვითონ მე და დალიც ჯერ ერთი ახლა ნანა თავიდან ბოლომდე ამ საბავშვოს ეკუთვნის მთელი არსებით, მაგრამ ჩვენ რო წერთ ამ საბავშვო ლექსებს მეც დალით, თავისთავად თვითონაც ბავშვები ვართ რაღაც გაგებით და მე ეს ყველაფერი ცხოვრობს პატარა ბავშვი. დიახ, და ყველაფერი მე ერთპიროვნულად არც ერთი არაფერს არ წვეთდით ერთმანეთთან შეთანხმებით, იმიტომ რომ ძალიან ახლა მე მაგალითად ვაფასებ ამათ გემოვნებას და თავისთავად აი ნიუანსებით კი ერთმანეთთან შეთანხმებით ხდებოდა კომუნიკაცია. არის აქ როგორც ირკვევა და რაც არის მნიშვნელოვანი და მთავარი ჩვენი მსმენელისთვის, რომ აქ შევიდა ვთქვათ მოთხრობები, ლექსების ნაწილი და ასე შემდეგ, რომელთა წაკითხვის შესაძლებლობა ქართულ ენაზე პირველად ექნება მკითხველს. რა თქმა უნდა ამ სახით კი. აი რაღაც კი ყოფილა თარგმნილი რაღაც საბავშვო რაღაც. რამდენიმე დაუშვათ რამდენიმე ავტორის, მაგრამ ასე თავმოყრილი როგორც დალი მაგნიშნა თვითონ აფხაზეთში არის ანთოლოგიის ის რომ წიგნის ბოლოს არის აი ასეთი რამ თანართი ჩვენი ავტორები და სადაც არის მოცემული ექსპობები კლევა უძღო და ქალბატონი ნანამ თავიდან ბოლომდე ყველაფერი დაზუსტებით და რამე ერთი დეტალი რომ არ ყოფილიყო ხალხის რაღაცნაირად შეჯამებისკენ უნდა წავიდეთ და აი თქვენი პერსონაჟების თქვენი შექმნილი ვიზუალში გამოხატული გმირების ნუ თავი ის იყო რა თქმა უნდა ინსპირაცია თავი და ეს ამბები რომელიც ამ ციკში არის მოცემული, მაგრამ რა გინდოდათ, როდესაც დაინახავთ თქვათ მკითხველი აი ამ ციკს, რა განცდა დაგშენოდათ ბავშვი? რა თქმა უნდა ჩვენ ბავშვისთვის ვაკეთებდი ამას ყველაფერს და იმ ბავშვის თვალით ვიყურებოდი მეც და როგორც ბავშვებს მოწონდა აღიქვამენ უფრო ადვილად იმ საკითხურ ლექს თუ ლეგენდას, აი იმ პრინციპით ხელმძღვანელობდი და ისე ვაკეთებდი. და ბოლოს თქვენ ახსენეთ ბოლოსკენ მივდივართო და მე არ შეიძლება არ აღნიშნო ვინ ვართ დღეს იალქანი, ვინს წარმოადგენს. ეს არის აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტროსთან არსებული კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტო, რომ არა მათი თანადგომა, რომ არა ქალბატონი ლიკა კვარაცხელიას მხარდაჭერა, რომ დაეფინანსებინათ არც თუ პატარა არც თუ პატარა ღირებულების წიგნი. ეს წიგნის თარუზი ასეთი მართლაც როღირებული პროექტი არ დაიდებოდა და სხვათა შორის როდესაც ამ ჟურნალზე მუშაობდი და ჩვენს თარჯიმანს და სხვათა შორის მასზე ცალკე უნდა აღნიშნო, აი ისიც ჩვენთან ხშირად იყო, ეს არის სოხუმელი ქალბატონი, ეროვნებით აფხაზი, რომელსაც მეუღლე და შვილები ყავს ქართველი, ეს არის ლიტა ამიჭბა მარღანია, რომელიც ჩვენთან ერთად იკვლევდა, სხვათა შორის საგანგებოდ ჩავიდა რამოდენიმეჯერ სოხუმში და ჩამოიტანა იქიდან ძალიან საშური მასალები და აი მისი თანადგომით და სააგენტოს თანადგომით დაიდო ასეთი მნიშვნელოვანი გაგრძელება თუ ექნება?
ანთოლოგია. იცით რა, ანთოლოგიას გაგრძელება შეიძლება სხვა პროექტის სახით გაგრძელდეს. იმიტომ რომ მე მოგახსენეთ რომ არის გვაქვს 8 პროექტი და მათ სიამონები დაგისახელებთ, ეს არის იალქნის იტალიური და ესპანური ვარიანტი, რომელიც გაიგზავნა იმ ქვეყნებში, სადაც ჩვენი ბავშვები სპეციალური პროგრამით ისვენებდნენ და ოჯახები მას მაწვინდობდა, ეს არის აფხაზური, ქართულ და აფხაზურ ენაზე გამოცემული, რომელიც წარმოდგენილი იყო ფრანკფურტის 2018 წლის ფრანკფურტის ციკლში ბაზრობაზე, გაიგზავნა ჰოლანდიასა და საბერძნეთში საკვირაო სკოლებში, ქართულ საკვირაო სკოლებში, და ეს არის ხატულა ლექსები სტრასბურგში, და ეს არის ხატულა ლექსები დალი მუხაძის და ნუნუ ჯანელიძის საბავშვო. ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ, ჩვენი დრო იწურება და კიდევ აუცილებლად ვისაუბრებთ ჩვენ ჟურნალის შესახებაც, გვექნება ამის შესაძლებლობა მომდევნო გადაცემებში და აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ ნანა ჭანტურია, ნუნუ ჯანელიძე და დალი მუხაძე. მოდით ერთ წინადადებას ვიტყვი. თუ შეიძლება ამ პროექტზე მუშაობის დროს მოგვივიდა აფხაზეთიდან ძალიან დადებითი და პოზიტიური მესიჯი და ერთი ქალბატონი, რომელიც ერთ-ერთი ავტორია და მან არის სურვა გვარის დასახელება. დიდი მადლობა შემოუთვალა შემოქმედებით ჯგუფს, რომ ჩაიფიქრა ასეთის კარგი პროექტი. ანუ ლიტერატურა ყოველთვის სწორი არჩევა. ძალიან დიდი მადლობა.